Tabii ki. Artık biz niye o? Kesin niye o? İstesi kalkıyor o. Yani nasyonali bir zaman burada da. Adama çaki de ben saksıyor. Saksıyor. O da da gider. Şuraya saksın. Bu halim kolye etmedim. Gezi de şey var mıydı? Yapma. Maç korun. Şev şimdi. Şurada şuraya bir kal. Şimdi şuraya bir kal. Sonra sen de zavuk verir. Bir tarafını da ver. Ya bak. Kamin işte. Sen değil. Yerşen. Yerşenin kadar. Komisiye. Gam oku. Gam ge obam. Sofrit gam ge obam. Tam beri gam oku. Bir tatman komisiye. Mobit ne ne? Gagvin etine sesmi de bir koyalım. Çamak varsa oraya ters otkıtız. Da güvit kres. Es, biz o inventory arçerde ba o. Oraya ters gek derdi. Naklem teritoriye de da onda çakartmaz o zaman. Çakartmaz, gamı kartmaz o zaman. Çakartmaz o zaman. Çakartmaz o zaman. Çoğun mıkmet olmadı. Ravkınadı. Samuşa o zaman. Arç samuşa olmaktı. Tartara bir mite bir çakmaktı. Zubradı. Onca sonra derçenin ilk halkı var. Dırağız komünite biz de. Oraya ters metre, oraya ters kutası. Zöke, atas metre. Abazya seçeneğinin tezi sohbeti. Umut atlas da seçeneğinin kolu saklıya, çizmiş, uzasa biz, gagete bu liyakim kalsa, parlamenti dadgini de bak, uveko biliya iz, tiyekleri de oraya tas kutası metre oram, kola gvekhi satmış, komli satmış, dayarı gibi yaz, Araferi, Arabistin harbi bu tiyat, taviyan ti, momkhre kolu davuri gaza, danar seni, umut atlas da seçeneğinin de bir var. Oraya tas otkışı, nasyonal mozura obam, Ese ki çamuarta mitada gadasa Pereros Çuylobil kompaniyas, ეს არის აგრო ჯორჯია, რომელიც დღეს ოპერირებს აქ ამ მიწაზე. მე პირველი და ამას ეხმარებოდა ესე იგი ადგილობრივი სოფლის წმუნებული და ადგილობრივი ხელისუფლება. პირველი, რასაც გავაკეთებ მე როგორც გამგებელი, გავანთავისუფლებ ადგილობრივ წმუნებულს, რომელსაც ვერ მოახერხა აქ ჩვენი ხალხის ინტერესების დაცვა. მეორე, რასაც ვიზავ, მაქსიმალურად შევზღუდავ აგრო ჯორჯიას საქმიანობას ზუგდიდში, იმიტომ რომ მადაზე მოსულებს და დაუჯელობით გათამამებულებს უკვე გონიათ რომ ისევ ძველებურად იმუშავებენ. ეს არ გამოვა ჩემ პირობებში და ეს მინდა ვიცოდეთ რომ არავის არ შერჩენია წართმეული და მიტაცებული და ვის შერჩენია ახლა აგრო ჯორჯიას რო შერჩეს. ალბათ ეტყობა ამ ხალხმა თავის დროზე მოახერხა ახალაიას და გოროზიას ყიდვა, მაგრამ მე მათ პირდები რომ ჭიტანავებს აქ ვერავინ ვერ იყიდის, იმიტომ რომ ჭიტანავები მუშაობდნენ ზუგდიდში, მაგრამ ხალხის ინტერესები არც ფულზე და არც ოქროვერცხზე არ გაუწვლიათ. და ის ჩინოვნიკები აქ ადგილზე, რომელიც ჩვენი ხალხის აზრს და ინტერესებს არ გაითვალისწინებენ, ჩემი მხრიდან შესაბამის შეფასებას და საპასუხო რეაქციას მიიღებენ. ჩვენ ყველა კონსტიტუციით გათვალისწინებულ, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს, კანონით გათვალისწინებულ ზომებს გამოვიყენებთ იმისათვის, რათა სამართლიანობა აღსდგეს. და ზუგდიდში სხვათაშორის კოჰაბიტაციის პროცესი გადაიზარდა ძალიან ღრმა კოჰაბიტაციის პროცესში და მე ვფიქრობ, რომ ხალხს უნდა შევახსენოთ და ხელისუფლებას უნდა შევახსენოთ, გვანდელ ხელისუფლებას, ის მომენტი, რომ ისინი მოვიდნენ სამართლიანობის აღდგენის მესიჯით და ჩვენი ორგანიზაცია, რომელიც გახლავთ არასაპარლამენტო ოპოზიცია, ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რათა ეს პროცესი დაიწყოს. ორშაბათს ჩვენ ამ ხალხთან ერთად შევხვდებით ადგილობრივ ხელისუფლებას, მივალთ პროკურატურაში და თუ ჩვენ ხმას ყურად არიღებენ ამ შემთხვევაში, ჩვენ შეიძლება აქციებით მოვაწყოთ ამ საქმეთან დაკავშირებით და ესო და თუ ეს ადამიანი შევა ამ მიწაში და გაარღვევს ამ ღობეებს, მინდა თქვენ დაგარწმუნოთ, რომ ბეჟანგუნოვაც ამ ადამიანებთან ერთად იქნება და ის ჩვენი თანამებრძოლები, რომლებიც ჩვენთან ერთად არიან.